დიაბეტიანი ვარ, თვალებში ვერ ვიხედები, ინვალიდი ვარ, ინსულტგადატანილი. თქვენ სახეს ვერ ვხედავ. აი ესე კიდე რაღაცას ვხედავ ჩემ ხელს. სიარული ორი ჯოხით ძლივს აი იქამდე საპირფარესომდე ძლივს გავდი. შვილო საჭმელი იყოს ხანდიხან პურსა და ხახვსათ და ნიორსათ ჩავჭამ. პამპერსებს ხო არ ხმარობ? კი, მაგრამ სად არის ძალიან ძვირია. ჩემი შემოსავალი რა არის? პენსია მარტო და სოციალური 40 ლარი. ნორმალურ კვებაში არ მყოფნის, აი საწოლი მინდა ლეიბი არა, აი რა დღეშია დამტვრეული ასე დგამ. ნანგრევებში ვცხოვრობ, ნახევრად ნანგრევ. წვიმა ჩამოდის, მთელი სახლი ზანზარებს. წუხელად სულ გული მისკდებოდა, თავზე არ დაგვემხოს მეთქი. აი ეს კედელიც, შუა კედელი ჰაერში დგა. ერთადერთი ჩერნოვიცკის ფონდია, რომელიც ნამდვილად ეხმარება ხალხს. ქრისტიანობა ის არის გაჭირვებულს რო ხელს შეაშველებ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.